საერთაშორისო სავალუტო ფონდი ელის, რომ საქართველოს ეკონომიკა წელს მხოლოდ 4%-ით გაიზრდება. აღნიშნული შესახებ ცენტრალური აზიისა და ახლო აღმოსავლეთის ეკონომიკურ მიმოხილვაშია აღნიშნული. ანგარიშში ვკითხულობთ, რომ რეგიონის ქვეყნებმა რუსეთ-უკრაინის ომით მოკლევადიანი სარგებელი მიიღეს. კერძოდ, IMF-ში მიიჩნევენ, რომ რუსეთის ეკონომიკის შემცირებამ დიდი კაპიტალისა და მიგრანტების ნაკადმა ამ ქვეყნების ეკონომიკურ ზრდაზე პოზიტიური გავლენა იქონია. გასულ წელს ეკონომიკური ზრდით რეგიონის ქვეყნებიდან სომხეთი ლიდერობს, ჩვენ ვიცით, რომ 12%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა მეზობელ ქვეყანას, მეორე ადგილს კი საქართველო იკავებს 10.1%-ით, მესამე ადგილზე კი ტაჯიკეთია 7.4%-ით. IMF-ის პროგნოზით მიგრანტებისა და გადმორიცხვების ნაკადი მოსალოდნელია, რომ მიმდინარე წელს წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვნად შემცირდება და შემცირებული ფულადი გადარიცხვები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს გაუარესებს, ხოლო რეგიონის ნავთობექსპორტიორ ქვეყნებზე ნავთობზე ფასის შემცირება იქონიებს გავლენას. სწორედ ამიტომ IMF-ი ელის, რომ მიმდინარე წელს რეგიონის ეკონომიკის ზრდა 4.2%-ამდე შემცირდება, ხოლო 2024 წელს 4.5%-ამდე გაიზრდება. საბაზისო ეფექტის გამო, ანუ იმის გამო, რომ 2022 წელს ოღნიშნა ზრდა ჰქონდა 2021 წელთან შედარებით, გვექნება კეთრად ნაკლები ეკონომიკური ზრდა, თუნდაც იგივე დარჩეს მიგრანტების ფაქტორი და ყველა დანარჩენი ფაქტორი, რამაც 2022 წელს განაპირობა ეს ოღნიშნა ზრდა, ჩვენ შედარებადი ზრდა ვერ გვექნება, არათუ ოღნიშნა შედარებადი ზრდა აღარ გვექნება. ეკონომისტების ნაწილს მიაჩნია, რომ მიგრანტების დიდი ნაწილი წელსაც საქართველოში დარჩება, თუმცა მათი ეფექტი ქვეყნის ეკონომიკაზე წელს უკვე დაბალი იქნება. ამასთან იმისთვის, რომ საქართველოს ავტორიტეტი გაიუმჯობესოს და რუსეთზე დამოკიდებულება შეამციროს, ქვეყნის მიმზიდველობა უნდა გაზარდოს და უცხოელი ინვესტორები მოიზიდოს. უნდა დაუშვათ, რომ არ გვექნება ეს ერთჯერადი ფაქტორები, რამაც მოგცა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, და ამისთვის, რაც არაერთხელ მითხოვს თქვენს ეთერში, ეს არის ის, რომ გავზარდოთ ქვეყნის მიმზიდველობა და გავზარდოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისთვის მიმზიდველი გარემო, შევქმნათ უფრო სწორედ ეს მიმზიდველი გარემო. მართალია, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 760 მილიონ დოლარით გაგვიზარდა თითქმის, მაგრამ 2022-ში 2021-თან შედარებით, მაგრამ ქვეყნის განვითარებისთვის ეს არის ძალიან ცოტა. IMF-ი აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს და 2024 წლებში რეგიონში ინფლაცია შემცირდება. რეგიონის ქვეყნებში ინფლაცია 2023 წლისთვის 6.4%-ი, ხოლო მომდევნო წელს 4%-ამდე შემცირდება, რასაც ძირითადად სასაქონლო ფასებზე, მსოფლიო ბაზარზე ფასის შემცირება განაპირობებს, რასაც გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკაც შეუწყობს ხელს. ქართველი ეკონომისტების ნაწილი კი იმედოვნებს, რომ ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას 19 მაისის ხდომაზევე დაიწყებს. ამის განხილვა მოსალოდნელია, რომ მოხდება, თუმცა გადაწყვეტილება მიღებული იქნა თუ რა, ამის თქმა ძნელია, იმიტომ რომ მაინც შესაძლებელია ეროვნულმა ბანკმა მიიჩნიოს, რომ დალოდება ღირს კიდევ ვთქვათ რამოდენიმე თვე, რომ ნამდვილად ეს ერთი კონკრეტული მაჩვენებელი რამდენად გადაითარგმნება უკვე გრძელვადიან, არა მაგრამ საშუალოვადიან დაბალ ინფლაციის მაჩვენებელში. ეს ჯერ ჩვენ ამას ვერ ხედავთ. საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გააუმჯობესა TBC-მ. დღეს, როგორც TBC ბანკის გენერალურმა დირექტორის მოადგილემ, უბრალოდ გიორგი თხელიძემ განაცხადა, მოლოდინები გააუმჯობესებულია. შესაბამისად, ბანკი ქვეყანაში 6%-იან ზრდას ელის. პოზიტიური მოლოდინები აქვთ ინფლაციის მიმართულებითაც. ჩვენი მოლოდინი დღეს მაკროეკონომიკურისთვის გაუმჯობესებულია. ჩვენ წელს ვარაუდობთ 6%-იან ეკონომიკურს და შეინიშნება საკმაოდ პოზიტიური ტრენდი ინფლაციის დაწევასთან მიმართებაში, რის ძირითადი მამოძრავებელი არის გამყარებული ლარი, და შევხედავთ, რომ როგორი მოლოდინიც ჰქონდა სასტუმროების და უძრავი ქონების ბიზნესი, კვლავ განაგრძობს საკმაოდ აქტიურ ზრდას. ნახოთ, რამდენით გაიზრდება წელს საქართველოს ეკონომიკა, თუმცა ფაქტია, რომ ორნიშნა ზრდა ვერ არ გვექნება, გამომდინარე იქიდან, რომ მიგრანტების ეფექტი უფრო და უფრო მცირე ხდება და იმდენი გავლენა აღარ აქვს მას ჩვენს ეკონომიკას და აღარ ექნება, როგორც გასულ წელს ჰქონდა.